35 წლის ხატია მეგოკიშვილი წარმაშობით კახეთიდანაა. მერვე წელი ახალქალაქში სოფელ გომანში ეთნიკურად სომეხ მოსწავლეებს ქართულ ენას ასწავლის. თავიდან ჯავახეთში დარჩენას ერთი წლით გეგმავდა, თუმცა გადაიფიქრა. ამბობს, რომ მასწავლებლების და ადგილობრივების სიყვარულმა ახალქალაქში დარჩენა გადააწყვეტინა. დავინახე მეტი საჭიროება არსებობდა და ამან გადამაწყვეტინა აქ ყოფნა ბავშვების სიყვარულმა, ხალხის სიყვარულმა. რაღაც ხანაირად მოვერგე აქაურ სიტუაციას მიუხედავად იმისა, რომ სხვა გარემოდან მოხვდი და აბსოლუტურად განსხვავებულ მდგომარეობაში აღმოჩნდი. რა თქმა უნდა, იყო ძალიან ბევრი სირთულე, პირველ რიგში ენობრივი ბარიერი, რომელიც დამხვდა სკოლაში, სოფელში, მაგრამ არ შეუშენდი, ასე ვთქვათ ამას, და ეს ყველაფერი ნაბიჯ-ნაბიჯ გადავლახე. გომანის საჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე ალინა გულანიანი ქართულად კარგად საუბრობს. ამბობს, რომ ვიდრე ხატია მეგოკიშვილი მათ სკოლაში მივიდოდა, ქართულად მხოლოდ გამარჯობა და ნახვაფის იცოდა. Da მე უკვე 3-4 წელია ნორმალურად ვსწავლობ ქართული ენა და ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქართული ენა, იმიტომ რომ მე ცხოვრობ, მე სომეხი ვარ, მაგრამ მე ცხოვრობ საქართველოში და უნდა ვიცოდე სახელმწიფო ენა, იმიტომ რომ ეს საჯიროა ჩემთვის. განსხვავებული ვითარებაა იმ სკოლებში, სადაც ქართული ენა მომავალი წარმატებისთვის პროგრამის მონაწილეები არ ასწავლიან. ასეთ სკოლებში ქართულად საუბარი მოსწავლეებსაც უჭირთ და მასწავლებლებსაც. ოლავერდის საჯარო სკოლაში 3 ქართულის მასწავლებელი მუშაობს, თუმცა 3-ვე ეთნიკურად სომეხია. ქართულად საუბარი უჭირთ და ამიტომ გაკვეთილებსაც ძირითადად სომხურ ენაზე ატარებენ. მე ვასწავლი მეორე, მეხუთე, მეათე და მერვე კლასებს. აი კლასებს აქ ბავშვების ცოდნა ქართულზე ძალიან აი დაბალია. მე საშუალო ვიცი. აი ეხლა მე მივდივარ ჟვანის სკოლაში. იმიტომ რომ მე მინდა რომ კარგად ვისწავლი ქართულად და კარგად ვლაპარაკო. აი პირველი ჩემი პრობლემა ეს არის. სახელმწიფო ენის არცოდნის გამო მოსწავლეების უმრავლესობა სწავლის გასაგრძელებლად მეზობელ ქვეყნებში მიდის. მე მინდა სწავლო გავაგრძელო ერევანში. ქართულად არ ვიცი თუ ჩუჩუტ. პროგრამა, რომლის ფარგლებში ეთნიკური უმცირესობები დასახლებულ რეგიონებში, ქვემო ქართლსა და სამცხე-ჯავახეთში, არაქართულენოვან სკოლებში დამხმარე პედაგოგები ქართულს ასწავლიან 2009 წელს დაიწყო.